Constituției ახალი redacției საზოგადოებრივი განხილვა დღეიდან დაიწყო პირველი შეხვედრა განხილვის კომისიის წევრებსა და სამეცნიერო წრეების წარმომადგენლებს შორის პარლამენტში ამ წუთებშიც მიმდინარეობს. Კონსტიტუციის განხილვის კომისია საკანონმდებლო ორგანომ საგაზაფხულო სესიის ბოლოს ხდომაზე დაამტკიცა მას პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე ხელმძღვანელობს. Este așa, martlat, Europul i-a dat niște constituții, proiecte de imi de măcus, rom, harda ce e lichne, dar ogor să mergi în urmă, trebuie să mergi. Ise, politico se biscuit danat, este așa, constituția s-a dat așa, da balanțe bulim, s-a urubis, parlament, s-a prezident, s-a urubis, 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 proiecte are simba de ucetesi vidret arsebuli constituția, tum ca am proiect ce are argouli, ce ni s-a zrit, mi urebeli norme, am tum ce ni cristian democrate, mi s-a mușat, am comisie și mi s-a tusirom, s-a zugat doi băgate, ce ni mucau șire, soret, aiam norme bis, im, ce-ar ce-o și musa ceva, drumul, ce ni goci nero, constituția tu s-a aris, auțile belle, m-am uali cu aris, ca în tare bis, am tum ce ni zata vart, uita n-am șurum lot, soret, s-a zugat doi băstan, ca uctet matimul ca și rebi, da, parlamentul, cu un rol de subastan debate, mi-aș dros, ce ni stupat. Ertobliu, ce ni da, s-a zugat doi băgate, uita n-o, tes, congratulim norme, bi, s-a cartulus constituției. Pakistanul avia catastrofii șete cat cartațul tarau de nebaur mețta hutam de gaizer, dar sam zaurat uitam prin noua catastrofa cu hrnis de dakalak ta nahlus canicada. Polomonat se mebit borze as od sta hutia damianim opeboda uk în napovnia od sta hutis tredari. Sam da șava bus avem opeșim curnal ben tuit prin avi compania Air Plus secut nu da da reis care ci den islam abadi sa ke nestrulebda. Avia catastrofii sat gze sama șulo sam sa hurim ușa obsavari sus de mize ze bicergero pita od genelie tum sa cine sa reversit. Și sa zlo avia catastrofa zlierin islis camo sudma khilvadobam gamoizoya. Californiei ștătci xanzari ucve da sahlebul punct miuachlau, dar urmăci sahle da ziende de sabtu care de vasormut da ce nu băse mukreba. U sabtu obis mizni talks vest ranchis ma sahle obis evacuire ba muhta. Se sfârșește acrobat orasi sa xanzro brigada mușa obis mobilize bolia verdum prene bici. Californiei sam pratag musalut nătul și kide verti xanzari mjunuare bstromal mat xhebim trianet gaanet cura. Ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებები ერთადერთი შედეგით მომავალი შეხვედრის თარიღზე შეთანხმებით დასრულდა. Საერთაშორისო მოლაპარაკებათა მორიგი მე-13 რაუნდი 14 ოქტომბერს გაიმართება. მე-12 რაუნდზე კი, რომელიც 27 ივლისს შედგა, რუსულმა მხარემ ცხენვალის რეჟიმთან ერთად საქართველოს მიერ ძალის გამოუყენებლობის დოკუმენტის გაფორმება მოითხოვა. დისკუსიის თანათავმჯდომარეებმა, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების დელეგაცია, მათ მოთხოვნას მხარი არ დაუჭირა. დისკუსიის შედეგად მიღებულ კომუნიკეში კი აღნიშნულია, რომ მრავალრიცხოვანი დაპირისპირებებისა და დაპატიმრებების მიუხედავად საქართველოს კონფლიქტურ რეგიონებში მშვიდი ვითარება. Პოზიციით უკმაყოფილო ცხინვალისა და სოხუმის რეჟიმებმა შესაძლოა დახმარებისთვის საფრანგეთის და რუსეთის პრეზიდენტებს მიმართონ. Საქართველოს სასარგებლო ჯაშუშობაში ეჭვმიტანილი. ედვარდ გობოზოვა ადგილობრივის აგენტობის ცნობით რუსეთში დააკავეს ეჭვმიტანილი სამხრეთ ოსეთის თავდაცვის სამინისტროს შეიარაღებული ძალების უსაფრთხოების სამსახურის ყოფილი უფროსია. იგი ეჭვმიტანილია სამხრეთ ოსეთის სამხედრო ნაწილის საწყობიდან იარაღით ვაჭრობაში. სავარაუდოდ მისი მონაწილეობით 2000 ერთეული იარაღი იყო რეალიზებული, რის გამოც რუსული სააგენტოების ინფორმაციით ოსურმა შეიარაღებულმა ძალებმა 2008 წლის აგვისტოში ცხინვალის დაცვა სათანადოდ ვეღარ შეძლეს. ედვარდ გობოზოვის წინააღმდეგ უკვე აღიძრა სისხლის სამართლის საქმე. Ჯაშუშური სკანდალი ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის გრძელდება. რუსეთის სასარგებლო აგენტობაში ეჭვმიტანილი კიდევ ერთი პირი ნიუ-იორკის ერთ-ერთ აეროპორტში დააგავეს. ლატვიელი ანა ფერმაროვა ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეა. გავრცელებული ინფორმაციით, სამართალდამცველებმა ის რუსეთში იარაღის ძვირად ღირებული სამიზნეების გადატანის მცდელობისას აიყვანეს. $15,000 ღირებულების სამი სამიზნე ფერმაროვას ჩანთაში ჯერ კიდევ მარტში აღმოუჩინეს და იმ პირობით გაათავისუფლეს, რომ ის შეერთებულ შტატებში აღარ დაბრუნდებოდა. ამჟამად ფერმაროვა ტეხასის ციხეში იმყოფება პირველი სასამართლო მოსმენა. ნიუ-იორკში ივლისის ბოლომდე გაიმართება. გასულ თვეს ამავე ბრალდებით შეერთებულ შტატებში 10 პირი დააკავეს. ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები ამ საქმემ კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა. ჯაშუშების უკვე ძველი საქმე შეერთებულ შტატებში ჯერ არ დახურულა. Ივნისში ამერიკის შეერთებულ შტატებში დაკავებული რუსი ჯაშუშების შესახებ პრემიერ-მინისტრმა ვლადიმერ პუტინმა ორი დღის წინ ირონიული კომენტარი გააკეთა.
Mașem de grazim care e bieci, mi-am întâlnit în Sam Șobloși, dar nu ne bazez și tahun din Vladimir Putin, schit, ches misia zritul, vorbim mi-ar de budei, mi-am amintit, schore pe rusăci, am lipsat să-mi sopliu cu ceașul și să heltiți nebda. Putin m-a agnit, ne-am cu alamat gănihir, se utanem de bobi bzei, mușa, de titlul sa interesat schore pe nebda. Ucrainul jurnalist Deptan s-a oprit să Vladimir Putin, m-a sam șoblo și deportire bulupta în șehodri și s-a hăbat și s-a oprit de cam, și ravnarul m-a tenetat imrera ghidec. Jurnalist de șechit hoski tura zei s-a obra ismat Putin, m-a aseti pasuhi gazdat, schovre biseul temepse. Საქართველოს პრეზიდენტის პრესამსახურმა მიხეილ სააკაშვილის ფინანსთა სამინისტროში შეხვედრისას გაკეთებულ გამონათქვამებთან დაკავშირებით განმარტება გავრცელა. პრეზიდენტის პრესამსახურის ინფორმაციით მიხეილ სააკაშვილის წარმოთქმულ სიტყვებს არავითარი კავშირი არ აქვს რომელიმე რასასთან და იგი არ ყოფილა გამოყენებული რასობრივი დისკრიმინაციის კონტექსტში. საქართველოს პრეზიდენტის პრესამსახური წუხს, რომ მიხეილ სააკაშვილის წარმოთქმულ ქართულ გამონათქვამს, რომელიც როგორც წესი არ გამოიყენება და არც ამ შემთხვევაში ყოფილა გამოყენებული რასობრივ კონტექსტში, ზოგიერთი საინფორმაციო საშუალების მიერ შეგნებულად მიეცა ორი ინტერპრეტაცია და რასობრივი კონოტაცია, ნათქვამია პრეზიდენტის პრესსამსახურის განცხადებაში. Iapro americani s-au axanit în atât veluri sinonime de epitetii romanice Europa și rasismul gamovlin e bădăuheș gamot cum dar ismici neule, s-a cartulos prezident Papinaste s-a ministrat și s-a obrisat cu șingamo Irene. Ginehiat, nu cuela, șemosul s-a transportat, s-a șuole, s-a cerebden, s-a ginehiat, nu ce am ocaudet, de cuela turist, s-a tita o cerebden. Echa, etic, mec, concret, nu m-a gătit că tot. S-a mit ristin. Și mă uită, espanele turiste, deci cu pirvelat, batum și ce mă uită, espanele turiste, cu acioris. Marla Bumichteva, Zamber, turiști, ce am zis, Europidan, Ahlu Almosauretidan, Turketidan, Moi, cu ales, ce am zis, cu ales, s-a tăiat autobusul, nu, cu ales, gata, ales, canerze. Espaneci, copil, hart, espaneci, hart, nu, saprangeci, hart, nu, englezi, hart, ramdeci. Orice, orice, ramdeci, s-a zis, ramdeci, ga uxne, tu ești. Arcet, hart, cargi, nica, ramdeci, hart, Irlandia, Irlandia, stau la tiho. Ramdeci, cehsuhar, Irlandia. Ramdeci ga uxne, ce înceam? Da, bașe, ce în zangebi, vart, tu rat, o vart, ce rat, o vart, velu, vicce, vit, velu, repet, am exit. O la pris. Am o trială, besar, marta istorul, am o trială, isro, realul, rat, oriata sa meci, da, mi-a mai zalea, am acop. Zogierte, mi-a zis, picrome, oriata sa meci, aba, ce era tanam de obaz, da, ca efta, aba, rucul și eu trebuie. Suar mai interesat, suina tanam de obaz, e creva ce mi-a dat. Oriata sa meci, s-a interesat, oare sis, rascea ce un hans da, pe de, o la calac și creva, scali, mutbiot, o la gani creva, calgi, comunalul sistema, colgan i creva, britsko elebi, colgan i creva, mudmi u deni, practic, 80% sacartul și creva gazi, practic, o atuela din asa creva, un și creva cargiza, da, i creva cargiza transportul infrastructură.